წარმატება კუნგ-ფუ სანდაში საქართველოს თასის პირველობაზე რუსთაველმა სპორტსმენებმა 9 საპრიზო ადგილი დაიკავეს. მათ შორის გიორგი მაისურაძემ, ნუგზარ ნატყეევმა, ქეთი ნიორაძემ და ელშან გასანოვმა ოქროს მედლები მოიპოვეს. ჩემპიონატი ქალაქ თბილისში 7 ასაკში სულ 18 წონით კატეგორიაში გაიმართა. ტურნირში მონაწილეობა საქართველოს მასშტაბით 26-მა ქალაქმა მიიღო, ჩემპიონატზე ასევე იასპარეზეს აზერბაიჯანელმა სპორტსმენებმაც. Мы могли мелен чепашвилс харагаулэлс а раклам кайги моцнагндеге иqo, магро майнц гавимочи да давамацхе. 10-დან 4 ოქროს медаლი ავიღეთ, 4 ვერცხლის медаლი და 1 ბრინჯაოს медаლი. ყოფილი ვარ ძალიან და მომავალშიც გვაქვს ბევრი ტურნირები და ახლა ჩავდგებით ფორმაში და ვასახელებთ რუსთავს.